მოგესალმებით ყველას, გთავაზობთ დღის განმავლობაში მოხდა ყველა საინტერესო სიახლეს ეთერშია ინფორმატორის 10-9-იანი გამოშვება. მოდით ჯერ ქართულ სიახლეებს გავესწრებთ, ხოლო შემდეგ უცხოეთის ამბები გავიგოთ. ჯგუფში Young Georgian Lolita-ს საინტერესო სიახლეებია, როგორც გავიგეთ, წინა კვირას ჯგუფი ერთ-ერთ ბრიტანულ ჩარტში პირველ ადგილზე მოხვდა. ამის შესახებ თქვენ ჯგუფის ლიდერს ნიკა კაჩაროს გავესაუბრეთ. ინგლისურ საიტზე ავტვირთეთ mp3-site.com-ზე. ავტვირთეთ ჩვენი სიმღერა 2. მერე მოგთხოვეს კიდე. ასე 7 სიმღერა ავტვირთეთ. და გასულ კვირას ვიყავით კვირის ჯგუფი. ეხა მორჩა ის კვირა. ეხა დავცოცავთ ჩარტებში იქით-აქით. 4 სიმღერა იყო ჩარტებში მოხვედრილი 20-ში. და ინგლისიდან გთხოვეს CD რაღაც რეკორდ ლეიბლმა, ჩამწერმა კომპანიებმა, შეიძლება გამოუშვან ან რაღაც. შემთხვევით ვიპოვე რაღაც სადღაც დავძრებოდი, შემთხვევით ვიპოვე საიტი. სადღაც ბანერი იყო და შევიდა თუ კაი აღმოჩნდა. ხო და ესე არ ვიცი საიტები, თორე ავტორს თავი დიდი სიამოვნებით. თუ რამე რეზონანსი გამოიწვია, მნიშვნელოვანი იქნება, თუ არა და ეს დარჩება უბრალოდ ვირტუალურ რეალობაში. რეჟისორი გოგი თოდაძე თავისუფალ თეატრში ახალ სპექტაკლზე მუშაობს, რომელსაც ასე ჰქვია „ქვრივთა ნუგეშის მცემელი“. ინფორმატორი რეპეტიციას დაესწრო. რამას შენ ხო აქ დაგაწვინეს არა დაძინებაზე არა ან უნდა მიატრიალო და მაშინ მერია იმ სცენის შემდეგ არის ხო? ჯერ თავი აიცი. ეს ჯერ ხელი ამოწი. ეხლა წამოვიდეთ თავი. სულ მალე იქნება პრემიერა, ეს გახლავთ ჯუზეპე მარუტას პიესა „ქვრივთა ნუგეშის მცემელი“. მე მგონია ძალიან დიდი ხანი ესეთ საინტერესო, ესეთ მხიარული კომედია არ გაკეთებულა. ძალიან საინტერესო მსახიობებით არის ეს სპექტაკლი წარმოდგენილი. მუსიკალური სპექტაკლია. და ვიმედოვნებთ, რომ აღურებას ძალიან მოეწონება. გაუშვი მსუბუქი ხასიათის კომედია, სიუჟეტურად ძალიან საინტერესოა თავისთავად, ძალიან სასაცილო პიესა და იმდენად კარგი მსახიობები თამაშობენ, რომ ამას კიდე ემატება მათი ძალიან დიდი ნიჭი. რო გადავიკითხე მთლიანად პიესა, ძალიან მომეწონა და სახელდობს ჩემი როლი. ძალიან მომწონს. და ახლა ამას წინათ ვამბობდით, რომ როდესაც ვკითხულობდით როლებს და როდესაც მუშაობდით, ვიცინოდით ძალიან მაგრად, ესე იგი და მე ვთქვი, ისე არ გამოვიდეს ჩვენი ვიხოცებით ციცილით და მაყურებელმა არ გაიცინოს მეთქი. მაგრამ რა ვიცი, მე მგონი ამის საშიშროება არ იქნება, კომედიაა და ერთ-ერთ მთავარ როლს თამაშობ. ის შემთხვევა, როდესაც აბსოლუტურად ყველა პერსონაჟი არის საინტერესო სათამაშოდ მსახიობებისათვის და მე მიხარია, რომ არაჩვეულებრივი ესეთი მსახიობების ბირთვი შეიკრა და ძალიან კარგია, კარგი რეჟისორი, კარგი არტისტები, კარგი მუსიკა, კარგი ქორეოგრაფია, კარგი დეკორაცია, მეტი რა არ უნდა ვითამაშოთ, რა მეტი რა გზა გვაქვს.
სიუჟეტურად ცოტა ძნელია ამის მოყოლა და ალბათ არც ღირს მოყოლა, მაგრამ თავისთავად ის რომ პიესას ქვია ქრივთან ნუგეშის მცემელი, ანუ კაცი რომელიც ნუგეშს აძლევს ქრივებს. ერთი კაცია, 4 ქალი და დანარჩენი ალბათ მაყურებელმა ჯობია ნახოს. ესე რომ იყოს ისე დამთავრდა ეს პატარა ისა მონახაზი და უკვე კუბოსთან პრემიერა გვექნება 10-11 მარტს. და ასე რომ ჩვენ ბოლო პერიოდში ვართ პრაქტიკულად ვამთავრებთ სპექტაკლის მომზადებას და ეს დღეები საპრემიერო დღეებად გვაქვს დანიშნული. ძველ გალერეაში საკმაოდ ორიგინალური სახელით კოტე ჯინჭარაძის ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. მას ასე ჰქვია ზიჩი კიჩი ნინა რიჩი. გამოფენა ეძღვნება ერთ უნგრელ მხატვარს ეს კიჩი ზუსტად მისი სახელის და გვარის ინიციალებისგან ესეთი ფსევდონიმი ჰქონდა და ამ ადამიანის ისტორია დაუდეს საფუძვლად და აქაც მისი ნამუშევრებია წარმოდგენილი. Თორესად პოპ-არტები მაგაკეთებული, უფრო სწორად კოლაჟები ამ გამოფენაზე, ამ პროექტს მიუსადაგე ზუსტად ეს გამოსახულობითი საშუალება, რომ კოლაჟის ენაზე მეთქვა ჩემი სათქმელი. სურათების ეროვნულ გალერეაში ახალგაზრდა დიზაინერმა ნატა ჩაჩუამ თავისი ბოლო 2 წლის მანძილზე შექმნილი კოლექცია წარმოადგინა. ყველგან ტანსაცმელში, აქსესუარებში, ფეხსაცმელში ძირითადად ტყავი დომინირებდა. თუ რა იყო წარმოდგენილი, ამას ახლა ვნახავთ. ეს გამოფენა იმით არის ალბათ აღსანიშნავი, რომ აქცენტირებულია ტყავი ტანსაცმელში, რომელიც მე დავისახე მიზნად, რომ ტყავი გამომეყენებინა ტანსაცმელში. აი მაინტერესებდა, როგორი სინთეზი შეიქმნებოდა. რამდენად დავძლევდი მე ამ ამოცანას, რომ აი ეს უხეში მასალა, როგორიც არის ტყავი, ისე მოვდრიკო, რომ ისეთი სიმსუბუქე მივანიჭო, რომ აი სუბუქ კაბებზეც გამოიყურებოდეს მართებულად. მხატვრობიდან მოვედი, მაგრამ ქსოვილის მხატვრობიდან თავიდანვე მქონდა ქსოვილთან ურთიერთობა, იმიტომ რომ გობელენის ფაკულტეტი დავამთავრე, სამხატვრო აკადემიის, შემდეგ ასპირანტურა იგივე სპეციალობით, მაგრამ ეს სხვადასხვა ქსოვილებთან შეხება, აქეთ ფარდაგი, ბატიკა, ეს რაღაც მომცა იმპულსები, რომ აი უფრო მინდოდა გამეღრმავებინა ეს ჩემი შემოქმედება და გადავწყვიტე ესეთი რაღაცა, რომ აი ესეთი სახით მომესინჯა ჩემი დიზაინის სფეროში მოღვაწეობა. ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი.